ცესკოში საარჩევნო სიის წარდგენის ბოლოვა და დღეს იწურება ის და ამ დროს უცნობია ნაციონალური მოძრაობის პროპორციული სია ის დღეს უნდა გახდეს სავარაუდო ცნობილი წინასწარი ინფორმაციით სიის ლიდერები იქნებიან გრიგოლ ვაშაძე და ნიკა მელია თინა არის უკვე ხაზზე როგორც ვიცი ქალბატონ თინა მადლობა ჩართვისთვის ვიდრე სიის დეტალებს კითხავდეთ მინდა კითხოთ რა ტიპის გამოხმაურება აქვს პარტიას ყოფილი თუ ასე ვთქვათ თანაპარტიელების მიმართ მისამართით ევროპული საქართველოსი რომელმაც დღეს თქვა და განაცხადა და უკვე წერილობით საზოგადოებასთან ხელშეკრულების ფორმატში თქვა რომ ის მხარს არ დაუჭერს მიხელ სააკაშვილის კანდიდატურას შესაძლო კოალიციის ფარგლებში არჩევნების შემდეგ თუ კი ასეთი რეალობა დადგება და კოალიციური მთავრობის შექმნა ოპოზიციური ველისგან იქნება შესაძლებელი გაქვთ არა პასუხი დიახ მოგესალმებით ნინო მივესალმებით თქვენს მაყურებელს ნამდვილად ვისურვებდი რომ ოპოზიციური პარტიები საკუთარი კამპანიით დაკავდნენ და არ ცდილობდნენ რაღაც კამპანიური ნიუსების შექმნას მიხელ სააკაშვილზე თავდასხმით ჩვენ იცით რომ პარტიის პოზიცია დავაფიქსირეთ და გამოაცხადეთ მორატორიუმი ამგვარ თავდასხმებზე იმიტომ რომ ძალიან კარგად გვესმის რომ ეს არ არის დღეს ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის დაკვეთა ოპოზიციურად განწყობილ ამომრჩევლს უნდა მოისმინოს ის თუ როგორ მოვიშორებთ ბიძინა ივანიშვილს, მოვაშორებთ მას ხელისუფლებას და როგორ განვახორციელებთ იმ ცვლილებებს, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის. იქნება ეს ქვეყნის სიღარიბიდან ამოყვანა, ლარის გამყარება, განათლების სფეროში რეფორმების გატარება, სასამართლო სფეროში რეფორმების გატარება და სხვა. ამიტომ ეს არის დღეს ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის დაკვეთა. მე ნამდვილად ვისურვებდი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ევროპული საქართველოს ტრიადა არ კავდებოდეს რაღაცა დაგმე მიშას კამპანიით და ამით არ ცდილობდეს საკუთარი პოლიტიკური იდენტობის გამოძერწვას, იმიტომ რომ ამით ისინი ასხივებენ იმას, რომ იზიარებენ ბიძინა ივანიშვილის უმთავრეს პოლიტიკურ ამოცანას, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის უმთავრესი პოლიტიკური ამოცანა არის მიხელ სააკაშვილის არ შემოშვება პოლიტიკურ სპექტრში და რატომ? იმიტომ რომ მიშა არის მათი მთავარი ანტიპოდი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ის ასხივებს სინათლეს, ისინ ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილი ასხივებს სიბნელებს. მიშა სააკაშვილი არის ასოცირებული ქვეყნის წინსვლასთან და პროგრესთან, ბიძინა ივანიშვილი არის ასოცირებული რეგრესთან და სიღარიბესთან. ევროპული საქართველოსთვის ეს ასე არ არის, მაგალითად ისინი განაცხადში ასე პირდაპირ ამბობენ უკვე არაერთგლახნასთან, ხოლო ბიძინა ივანიშვილი ამ პერსპექტივის მოკლასთან და კი ბატონო, აი კითხვა მექნება შემდეგი, თუ კი დადგა ასეთი რეალობა, ბუნებრივია თქვენ დაკავებული ხართ ახლა წინასე არჩევნო კამპანიით, მაგრამ ფიქრობთ, რა შეიძლება მოხდეს ასეთ შემთხვევაში გეგმა ა გეგმა ბ როგორც ქვია ხო ამას შეიძლება თუ არა რომ ნაციონალურ მოძრაობას მოუწიოს ამ წინასწარ განაცხადზე უარის თქმა თუ კი მიხელ სააკაშვილის კანდიდატურა პრემიერობაზე ზოგადად კოალიციურ განწყობებში ვერ ჩაჯდება თუ კი ოპოზიციას ექნება შესაძლებლობა დაკომპლექტების ამთავრობის როგორ ფიქრობთ აი ამაში კორექტივების შეტანა რეალისტურია თუ არა თქვენი მხრიდან ნაციონალური მოძრაობის მხრიდან რომელსაც ობიექტურად თუ შევხედავთ აქვს ყველაზე მეტი შესაძლებლობა მეორე ნომერი პარტია გახდეს ამ ეტაპის მონაცემებით არჩევნების შემდეგ თუმცა სხვა ოპოზიციურ პარტიებს არანაკლები ერთად აი თუ კი ყველა ერთად წინამდე იქნება მიხელ სააკაშვილის პრემიერობის თქვენ დათმობთ თუ არა ამ პოზიციას და ჩანაცვლებ თუ არა მას სხვა ვინმე რომელიმე პირით ახლა გიგაბოკერიას დაზუსტებით ვეკითხებოდი მე და მან თქვა რომ კი ბატონო იყოს სხვა პირი თუ კი ასეთი მოცემულობა იქნება ვინც გავასით ოღონდ არა მიხელ სააკაშვილი ანუ მნიშვნელობა არა აქვს ეს ქვეყნისთვის. კარგი იქნება თუ ცუდი იქნება ამ ადამიანს აქვს თუ არა ქვეყნის ჭაობიდან და სიღარიბიდან ამოყვანის გამოცდილება, ანუ ეს კრიტერიუმები არა, უბრალოდ ნიშა არა, ხო? ნუ აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მართლა ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ძალიან ემსგავსება ეს იმ 8 წლიან რიტორიკას ბიძინა ივანიშვილის და მისი დამქაშების, რასაც 8 წელიწადი ვისმენდი პირადად მე პარლამენტში და მთელი მოსახლეობა ტელევიზიით, კობახიძეებისგან, წულუკიანებისგან და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვისურვებდი რომ მათ პოლიტიკური კომპასი გაასწორონ საკმათივე წინასაარჩევნო ტერმინოლოგიით რომ ვისაუბროთ მათი ისრები გაასწორონ და მთავარი სამიზნე არ დაკარგონ იმიტომ რომ 30 დღე დარჩა არჩევნებამდე და ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩეველი რაც არის ამ ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა ამაზე მეტყოლებს კვლევები ამაზე მეტყოლებს ჩვენი კარდაკარი ჩვენ ხვდებით უამრავ ადამიანს ყოველდღურად ამაზე მეტყოლებს ის განწყობა რომელიც თვალსაჩინოდ იგრძნობა საზოგადოებაში რომ
დღეს ქვეყანაში არის მეტი ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩეველი, ვიდრე არის სახელისუფლებო ამომრჩეველზე. ამაზე მეტყველებს მათ შორის ის ძალადობა, რომელსაც ხედავთ ქართული ოცნების მხრიდან და მისი ტიტუშკების მხრიდან, მისი საკრებულოს წევრების მხრიდან. ეხლა მაგალითად მარნეულში, სადაც გიორგაძე საკრებულოს თავმჯდომარე თავად მონაწილეობს ამგვარ ძალადობაში, ხო, ვინ მიმართავს ასეთ ძალადობას? ასეთ ძალადობას მიმართავს სასოწარკვეთილი აგონიაში მყოფი ძალაუფლებას მობღაუჭებული ოლიგარქი და მისი გარემოცვა, რომელსაც რამენაირად უნდა შეინარჩუნოს ძალაუფლება იმისთვის, რომ რამენაირად მეტი ფული ჩაიჯიბოს ბიუჯეტიდან ჯიბეში. მათ სხვა მიზანი არ გააჩნიათ, ანუ ქვეყნის ინტერესი მათ არასდროს არ ქონიათ თვალთახედვაში, არც მაშინ, როდესაც ისინი მოვიდნენ 2012 წელს ხელისუფლებაში და არც ამ 8 წლის განმავლობაში. ამიტომ, რაც შეეხება ჩვენს გეგმა ას და გეგმა ბს, თქვენს კითხვას რო უპასუხო, ჩვენი გეგმა ას და გეგმა ბც და აბსოლუტურად ყველა გეგმა და ყველა გათვლა არის გამარჯვება, ნინო. ჩვენი გეგმა არის გამარჯვება და აბსოლუტურად ყველა ნაბიჯი, რაც ამ დრომდე გადავდგით, იყო ეს ორდინალური თუ არაორდინალური თუ თანამშრომლობა სხვა ოპოზიციურ პარტიებთან თუ თუნდაც მორატორიუმის გამოცხადება ამ შიდა ოპოზიციურ დაპირისპირებაზე თუ მაჟორიტარების შერჩევა კონსენსუსის თბილისში და კოორდინაცია თბილისში, კონკურენცია რეგიონში. აბსოლუტურად ყველა ნაბიჯი, რომელიც ჩვენ დღეს ამ დრომდე გადავდგით, იყო სწორედ ორიენტირებული გამარჯვებაზე, იმიტომ რომ ჩვენ სხვა გამოსავალი არ გვაქვს. ეხლა მართლაც არის გადამწყვეტი წყალგამყოფი არჩევნები, როდესაც უნდა ავირჩიოთ უკეთესი პერსპექტივა ჩვენი შვილებისთვის, ან გაქცევა ამ ქვეყნიდან, როგორც ამას გვიქადის ბიძინა ივანიშვილი. ერთი დავაზუსტოთ, რომ ეს გამარჯვება ნებისმიერ შემთხვევაში კონვერტირდება, თუ კი სოლიდური იქნება გამარჯვება და თუ კი ეს გამოიწვევს ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოცილებას, მიხელ სააკაშვილის დაბრუნებაში უნდა კონვერტირდეს ნაციონალური მოძრაობისთვის. დაბრუნებაში არა მოქალაქეთ, არა ნაც მოძრაობის ერთ-ერთ წევრად, არა ან ლიდერად, არამედ პრემიერ-მინისტრად. ეს არის ერთადერთი გეგმა ნაციონალური მოძრაობის. ნინო, იცით რა არის? ძალიან მარტივია. ადამიანების განწყობა და ადამიანების მხარდაჭერა კონვერტირდება ხმებში, შემდეგ ეს კონვერტირდება საარჩევნო შედეგში და მესმის, რომ ვთქვათ, კოალიციური მთავრობის ფორმირების დიდხნიანი ტრადიცია შეიძლება საქართველოს არ ქონდეს, ასე ვთქვათ, მის უახლეს ისტორიაში, მაგრამ ამის ძალიან დიდხნიანი ტრადიცია გააჩნიათ ევროპულ ქვეყნებს, სადაც ყოველთვის ის ძალა, რომელიც იღებს ყველაზე მეტ მხარდაჭერას და ნდობას მოსახლეობისგან, ასახელებს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს. თუმცა ყველაზე მეტ მხარდაჭერაში ალბათ სხვა ოპოზიციური ისმობთ იმას, რომ თქვენ გეკნებათ ქართული ოცნების, ვთქვათ, წარმომადგენლობაზე მეტი ან სხვა ოპოზიციური ფლანგის სხვა წარმომადგენლების ჯამურ რაოდენობაზე მეტი. სამწუხაროდ ასე არ გამოსამწუხისთვის, დიახ. ნინო, დარწმუნებული ვარ, რომ გვექნება. აი, რაღაცა 20-30 დღე დარჩა არჩევნებამდე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა კვლევა მეტყველებს იმაზე, რომ დღეს არის მეტი ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩეველი საქართველოში, ვიდრე სახელისუფლებო ამომრჩეველი. მე დარწმუნებული ვარ, რომ რაც უფრო ახლოს მივალთ არჩევნებამდე, კიდევ უფრო ცხადად გამოჩნდება ბიძინა ივანიშვილის ნამდვილი სახე, როგორც მოძალადე ხელისუფლების, როგორც მატყუარა ხელისუფლების, როგორც ხელისუფლების, რომელსაც ერთადერთი დადებითი რაც კი ჰქონდა თითქოს და ეს რაღაც ფსევდო დადებითი მითი, რომელიც ქმნეს ვითომ გახარიესი, რომელიც თავის სისხლიან ხელებს მალავდა თეთრი ხალათების უკან და თითქოს და კარგად უმკრავლდებოდა კორონავირუსის გამოწვევას, ეს მითიც გაქრა და კიდევ უფრო გაქრება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეპიდემიოლოგიური პიკი დაემთხვევა სხვა რესპირაციული სეზონური ინფექციების პიკს და მართლა სავალალო მდგომარეობა შეიძლება მივიღოთ, როდესაც სამედიცინო სექტორის კოლაფსის წინაშე შეიძლება დადგეს ქვეყანა, იმიტომ რომ ამ მიმართულებითაც ვერაფერი გააკეთა ხელისუფლებამ, იმიტომ რომ ლარი კიდევ უფრო გაუფასურდება, იმიტომ რომ კრიმინალი, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი იყენებს საკუთარი საარჩევნო მიზნებისთვის, კიდევ უფრო დაამძიმებს ზოგორ კრიმინოგენურ სიტუაციას. ამიტომ მე იმის თქმა მინდა, რომ მესმის, მაგრამ რაც უფრო ახლოს მივალთ არჩევნების თარიღთან, კიდევ უფრო ნაცვლად გამოაჩენს ბიძინა ივანიშვილი საკუთარ სახეს და იმ კრახს, რაც განიცადა ამ ხელისუფლებამ 8 წლის განმავლობაში და ამიტომ დარწმუნებული ვარ დიახაც, რომ ჩვენ გვექნება ჩვენი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის ნდობა. უნდა გამოაცხადოთ, უკვე ნიკოლ ვაშაძე ნიკამელია არიან წინასწარ დასახელებული პირველ ორ წარმომადგენლად ამ სიაში, იქნება თუ არა რაიმე ისეთ სიახლე, რაც მოულოდნელი შეიძლება იყოს აუდიტორისთვის. მე მესმის, რომ ახლა რომ ხო თქვენ ალბათ არ იტყვით ვინ შეიძლება იყოს ამ სიაში, მაგრამ უნდა ველოდოთ თუ არა საინტერესო ახალ ადამიანებს, თუნდაც პირველ ათეულში, 20-ეულში, რომელიც რეალურად შესაძლოა შემდეგ პარლამენტშიც მოხდეს.
კი, რა თქმა უნდა, ეს იქნება მათ შორის ერთიანი ნაციონალური მოძლაობის ლიდერების, ისევე როგორც რამდენიმე ახალი სახე რაღაცა არ მიყვარს მე ეს ტერმინი, იქნებიან ადამიანები, რომლებიც ახალ ენერგიას, ახალ ხედვებს, მომავალი უკეთესის შექმნის ჟინს ასევე შეემატებიან, ასე ვთქვათ, არანაც მოძრაობის წევრები, ანუ საზოგადოების წარმომადგენლები. დიახ. საინტერესო. მადლობა. არა, ისინი პოლიტიკოსები არიან, მაგრამ არ არიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები, მაგრამ ჩაბუნნი არიან ამ ბრძოლაში ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ და ჩემი აზრით ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, ერთადერთი წყალგამყოფი პოლიტიკოსებს შორის უნდა იყოს სწორედ ეს, ამიტომ არ ვისურვებდი, რომ სხვა ოპოზიციური პარტიები რაღაც დაგმე მიშას კამპანიით ემსგავსებოდნენ ბიძინა ივანიშვილს საკუთარი პოლიტიკური იდენტობის გამოძერწვის მცდელობაში. ეს პოლიტიკური იდენტობა ყველას გვაქვს ერთი, თუ გავიაზრებთ იმას, რომ ამ ქვეყანას და მით ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობას დღეს ყავს ერთი მტერი. და ეს არის ოლიგარქი ივანიშვილი, რომ გაქვთ ინფორმაცია წინას, არის თუ თქვენ ცელით რომ ეს უნდა გაცხადდეს? ძალიან მალე გახდება ეს საზოგადოების ცნობილი, რომ დიდი საზოგადოებრივი ინტერესია. რა თქმა უნდა ჩვენ განვიხილეთ აღნიშნული საკითხი პარტიაში და უახლოეს საათებში უკვე გახდება ცნობილი. მადლობა თინა ბოკუჩავას, რომელიც პასუხობდა ნაციონალური მოძრაობის სახელით ჩემს კითხვებს.